ვსალმებით მათე მოტორსიდან, მოდით ცოტათი გადავერთოთ ჯეტურებიდან სხვა ბრენდებზე. მე მინდა წარმოგიდგინოთ უდაოდ საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე მრავალფეროვანი არჩევანი, რომელიც გვაქვს წარმოდგენილი კომპანიაში. სად გინახავთ? აი ასეთი ამდენად ბევრი ბრენდი წარმოდგენილი ერთ სივრცეში. გადახედეთ ჩვენს სუპერ თვალწარმტანს არჩევანს. Fuck. Niggas. თუ თქვენ გიყვართ სიჩქარე, მაგრამ არ გაქვთ Porsche-ს ფული, წარმოგიდგენთ BMW-ის კოლექციას, რომელიც გვაქვს აქ წარმოდგენილი, უფრო სწორად BMW, გვაქვს ყველანაირი ბანდიტური, არაბანდიტური, ახალგაზრდული, ძველმოდური და ასე შემდეგ. მობრძანდით ჩვენთან მათე მოტორში სუპერ BMW-ების დასათვალიერებლად და შესაძენად. თუ კი თქვენი ცხოვრება უკვე დიდი ხანია დალაგებულია და წარმატებული, წარმოგიდგენთ Mercedes-ების კოლექციას, რომელიც გვაქვს დაწყებული Gelendwagen-ით, დასრულებული C-კლასით, ყველანაირი Mercedes-ია წარმოდგენილი, მობრძანდით ჩვენთან. არის სუპერ მოდელები, ლამაზი, კარგი მონაცემებით, მინიმალური გარბენებით და ასე შემდეგ. აუცილებლად მობრძანდით ჩვენთან დაათვალიერეთ და შეიძინეთ მერსედესი. თუ კი თქვენთვის სისწრაფე უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე რელიგია, გვყავს პორშეები თქვენი გემოვნებისთვის ნებისმიერს აარჩევთ ჩვენი წარმოდგენილი მოდელებიდან. აუცილებლად მობრძანდით მათე მოტორში, დაათვალიერეთ პორშეები, რომელიც გვაქვს გაყიდვაში. აი ეს ულამაზესი პორშ კაიენები, მაკანები და ასე შემდეგ. მობრძანდით გელით. თუ კი ყველაფრის მიუხედავად მაინც ფიქრობთ, რომ ილონ მასკი კარგი ადამიანია, წარმოგიდგენთ მის ბრენდს, ტესლას, რომელიც არის, ამ ეტაპზე ჯერჯერობით საკულტო ბრენდია, მომავალი გვიჩვენებს როგორ განვითარდება მოვლენები. ამიტომ მობრძანდით, თუ კი სექტაში ხართ გაერთიანებული და ჯერ კიდევ მოგწონთ ტესლა, აუცილებლად მობრძანდით ჩვენთან, შეიძინეთ ტესლა. თუ კი გინდათ სტატუსს გაუსვათ ხაზი, აუცილებლად მოდით ჩვენთან და Range Rover-ს გადახედეთ, შეიძინეთ. აი ასეთი Range Rover-ები გვყავს არჩევანში, ძალიან კარგი ავტომობილები არის, სუპერ სწრაფი, სუპერ მონაცემებით, ახლები და ასე შემდეგ. აუცილებლად მობრძანდით ჩვენთან იდეალური ავტომობილის სტატუსის დასამტკიცებლად. თუ კი ხართ ადამიანი, რომელსაც არასოდეს არ უნდა პროფილაქტიკაში სიარული, ან წელიწადში ერთხელ უნდა, ისე ყოველი შემთხვევისთვის, წარმოგიდგენთ Lexus-ის ბრენდს, რომელიც გვაქვს აქ მათე მოტორში. აუცილებლად მობრძანდით, შეიძინეთ Lexus-ი. ჩვენთან შეხვდებით ისეთ ავტომობილებს, რომელიც სხვაგან არ არის წარმოდგენილი, მაგალითად როგორც არის ეს აგრესიულად ოფროუდული ავტომობილი და მის გვერდზე მყოფი Genesis-ი, რომელიც ცოტათი ბენტაიგასაც გავს. აუცილებლად მობრძანდით ჩვენთან, ცოტათი ინტრიგას დავტოვებ. გვყავს სხვა ავტომობილებიც, რომელიც შეიძლება მე ახლა არ გამოვაჩინე, იმისათვის რომ ნახოთ ეს ავტომობილები, აუცილებლად მობრძანდით მათე მოტორში, აღმაშენებლის სხეივნის 174-ში, გელით ჩვენი მეგობრული და პროფესიონალი გუნდი. კარგად იყავით, წარმატებებს გისურვებთ და შევხვდებით.